დღეს ნახავთ ცხელი ჰეჩბეკი მინი ჯონ კუპერ GP 1900 ცხენის ძალიანი პინინფარინა ბადისტა წლის მანქანა ელექტრო იაგუარი I-Pace კენ ბლოკის პიკაპისთვის 3D პრინტერით დაბეჭდილი ნაწილი In 2017, Mini John Cooper GP's concept is წარმოებაში ჩაშება გადაწყდა. Კომპანიის ისტორიაში ყველაზე სწრაფი Mini 2020 წელს გამოვა ბაზარზე. ცნობილია სიმძლავრე, ტურბინირებული 4-ცილინდრიანი ძრავი 300 ცხენის ძალაზე მეტ საწარმოებს. Დაკიდების სისტემა კონკრეტულად ამ ავტომობილისთვის არის შექმნილი. Სხვა ტექნიკური მონაცემი უცნობია. Მიუხედავად ამისა, ფრანკფურტის შოუზე წარდგენილმა Mini-მ პუბლიკაში ეიფორიული რეაქცია გამოიწვია. Minis საგზაო ტესტები რამდენიმე თვე გაგრძელდება. Ჟენევის ავტოშოუზე პინინფარინა ბატისტა წარადგინეს. Სახელი სტუდიის დამფუძნებლის, ჯოვანი ბატისტა ფარინის, მეტსახელად პინინი, ანუ პატარა პატივსაცემად დაარქვეს. ელექტროკუპეს მონაცემები შთამბეჭდავია სხვა ექსკლუზიური ავტომობილების ფონზეც კი. Თითო ბორბალზე დაყენებული ელექტროძრავების საერთო სიმძლავრე 1900 ცხენის ძალაა და 2300 ნიუტონმეტრი. 100 კმ/სთ-მდე აჩქარებას ორ წამზე ნაკლები სჭირდება. მაქსიმალური სიჩქარე 350 კმ/ საათში. ავტომობილი 120 კვტიანი ბატარეით 450 კმ გაივლის. ყველა ელექტროკომპონენტს ხორვატული კომპანია Rimac-ი აწვდის. ტირაჟი მხოლოდ 150 ავტომობილია. სავარაუდო ფასი 2 მილიონ ევრომდეა. Genevis Auto Show-მდე ერთი დღით ადრე პრესტიჟულმა ევროპულმა კონკურსმა Car of the Year 2019 წლის საუკეთესო ავტომობილად ელექტროკროსოვერი Jaguar I-Pace დაასახელა. კომპანიისთვის ეს პირველი გამარჯვებაა ევროპულ კონკურსში. მანამდე საუკეთესო შედეგი იყო 2016-ში Jaguar X-ის სედანის მეხუთე ადგილზე გასვლა. Ford-მა წარადგინა ავტომობილების მშენებლობის ისტორიაში ყველაზე დიდი მეტალის დეტალი, დაბეჭდილი 3D პრინტერის მეშვეობით. ეს გახდა Ken Block-ის Hunitrack პიკაპისთვის ალუმინის შემშვები კოლექტორი. Მანქანა 1977 წლის Ford F-150-ის ბაზაზეა. ინჟინრებმა ჩაუნერგეს ბოლოთაობის Ford GT-ის V-ტიპის 6-ცილინდრიანი, 3.5 მოცულობის B-turbo ძრავი, ფორსირებული 926 ცხენის ძალამდე, 952 ნიუტონმეტრით. Პროექტის ავტორები აღნიშნავენ, რომ 3D ბეჭდვა, როგორც მეტალისგან, ასევე პლასტმასისგან, მოსახერხებელი ინსტრუმენტია არა მარტო უნიკალურ პროექტებში, როგორიცაა Hunitrack, არამედ ზოგადად ავტომობილების ცალკეული კომპონენტების წარმოებისთვის. დაბეჭდილი დეტალები აქვს Mustangs, Raptors და Rangers-ს.